მას უნდოდა და ფიქრობდა, რომ ეს სად იშვებაო, საიდან მოიყვანეს დღეს დათო? დათო, ეს ძალიან შორიდან მოიყვანეს დღეს. ჩემ ყველაფერი ქონდა. ძაღლების მეტი საგურამოში რა გყავს, მაგრამ აი ესეთი გინდოდა, აბა დასვი. თან სალომე, ვთქვით, რომ ვინც პირველი გამოიცნობს, 3000 ლარს ვაძლევთ. ვინც მეორე გამოიცნობდა 2000, ვინც მესამე გამოიცნობდა 1000. ვნახოთ, ვინ პირველი გამოიცნო და ვინ მეორე, ვინ მესამე და მთავარი ბუღალტერი არის აქ და ჩვენ ყველაფერს ვთამაშობთ პატიოსნად. და ამიტომ ეს ყველაფერი უნდა ვინც გამოიცნო, აუცილებლად იქ, აი იქ გაუგზავნოთ, სადაც არის. ილონ მასკმა თქვა, ცხოვრება რა არის? ყველაფერი ცხოვრებაში არის აზარტი. კაიფს რო ეძახიან, მაგრამ ხო შეიძლება ეს კაიფი კარგი გაგებით იყოს, ხო? ფული იშოვე, ტანზე ჩაიცვი, მანქანა იყიდე, ის ისწავლე, უმაღლესი დაამთავრე და კარგი ტიპი იყავი, ვიღაცო, ცუდისკენ რატო უნდა ქონდეს მიდრეკილება, ხო? უნდა ქონდეს კარგისკენ მიდრეკილება. მოდი, ეს საჩუქარი, მათე. მათე, უყურე რას ვეტყვი, მათე. ეს ძაღლი მაინც შეინახე. დარწმუნებული ვარ, ამ ძაღლს შეინახავს. მოდი, აქ დასვი აბა. დასვი ერთი წუთი. ეს ძაღლი დღეს ძალიან შორი ადგილიდან მოვიდა. ხათუნა, რამდენი იწვალე რომ გამოგეცნო. აი გოგოებმა რამდენი იწვალეს, მაგრამ არავის ეს არ უთხარით და ეს იცოდა მარტო ერთმა კაცმა შალვა. მეტი არავინ არ იცოდა საიდან მოდიოდა. მოდი, კიდევ ერთჯერ დიდი მადლობა გისურვებთ წარმატებებს, მსგავსი ძალიან ბევრჯერ იქნება, ბევრჯერ გავაკეთებთ და მინდა გითხრათ, რომ ვინც პირველი ამოიცნო, ქალბატონი ხათუნა აქ არის, ქალბატონი ხათუნა და ნათია აქ არიან. ნახავენ ახლა ვინც პირველი ამოიცნო, 3000 ლარს გაუგზავნიან, ვინც მეორე გამოიცნო 2000 და ვინც მესამე გამოიცნო, მას გაუგზავნიან 1000 ლარს. თქვენ დიდი მადლობა და დიდი მადლობა დედაშენს და მამაშენს, რომ ესეთი კარგი გოგო ხარ. მორჩა.